მოგესალმებით, ტრადიციულად ყოველ ოთხ შაბათს საღამოს 8 საათზე ხვდებით ჩვენ ერთმანეთს სამ ტალღაზე და ვსაუბრობთ თემებზე, რომელიც ეხება ჯანმრთელობას და დღეს ეს თემები ალბათ ყველაზე აქტუალურია, რაც კი შეიძლება განხილული იყოს საუბრის ფორმატში. დღევანდელი ჩვენი გადაცემაც არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ერთის მხრივ ერთვნება ბავშვებს და ასეთი ტიპის გადაცემები ყოველთვის არის ხოლმე ძალიან სმენადი და მეორეს მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ ვირუსულ ინფექციებზე, რაც ბავშვებთან როგორც წესი ვლინდება განსაკუთრებულად და ძალიან ხშირად. ჩვენ დღეს მიმდინარე სეზონის ყველაზე აქტუალურ კითხვებს დაუსვავთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს, ეს გახლავთ იაშვილის კლინიკის ექიმი პედიატრი, ასევე სადაზღვო კომპანია GPI ჰოლდინგის პირადი ექიმი თოდუას კლინიკაში, შორენა ქართველიშვილი. მოგესალმებით შორენა, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად, ბოლო პერიოდის და ამ სეზონის ყველაზე აქტუალურ კითხვებზე სასაუბროთ. და დავიწყოთ ვირუსული ინფექციებით, იმიტომ რომ ასეთი ტიპის ინფექციები პედიატრთან მომართვიანობის მთავარი მიზეზია ხოლმე ბავშვთა ასაკში და შესაბამისად კითხვებსაც ახლა სწორედ ამით დავიწყებთ. რა ტიპის ვირუსები ახლა რაც ცირკულირებს ჩვენს გარშემო, მათ შორის მთელ მსოფლიოში და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანაც ვერ იქნება ამ მხრივ იშვიათი გამონაკლისი, ჩვენ ძალიან ხშირად ვხმარობთ სიტყვას გაცივება, გაცივდა ბავშვი და შესაბამისად შეიძლება თუ არა ვისაუბროთ განსხვავებაზე გაციებას COVID-19-სა და იგივე გრიპის ვირუს შორის, რომელიც ასევე შემოდის უკვე მთელ მსოფლიოში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, სიამოვნებით ვისაუბრებ. დაგეთანხმებით, ნამდვილად მომართვიანობის ძირითადი მიზეზი ბავშვთა ასაკში ნამდვილად არის ვირუსული ინფექციები და წლევანდელი შემოდგომა ზამთარი კი ნამდვილად სერიოზული გამოწვევის სეზონია. რამეთუ ჩვენთვის ნაცნობ ვირუსებს დაემატა ჩვენთვის უცნობი და საკმაოდ ვერაგი ეგრეთ წოდებული COVID-19. ასე რომ ჩვენ როგორც მშობლებს, ასევე ექიმებს უფრო მეტი ყურადღება და ურმაგი ბრძოლა მოგვიწევს. რესპირატორული ინფექციები, ეგრეთ წოდებული ვირუსული დაავადებები საზოგადოებაში პოპულარული ტერმინით გაციებით არის ცნობილი, მაგრამ ამ გაციების მიღმა 3-მდე ვირუსი მინიმუმ მაინც იმალება. თითოეულ ვირუსს თავისი ამორჩეული, ეგრეთ წოდებული თვეებიც კი აქვს. მე წამოვიღე აქ პატარა ცხრილი, რომელიც მიხედვითაც აი თითოეულ ვირუსს თავისი საყვარელი თვეები აქვს. მაგალითად აი რინოვირუსები მარტიდან ოქტომბრის თვემდე ცირკულირებენ, ადენოვირუსები კიდე წელიწადის მთელი პერიოდის განმავლობაში შეიძლება იყვნენ ვირუსული დაავადებების გამოწვევები. პარაგრიპის ვირუსებს კიდე მარტიდან ნოემბრის თვე უყვარს. მათ შორის არის ხოთეშორის კორონავირუსებიც, აქამდე თითქოს უყურადღებოდ დარჩენი კორონავირუსებით გამოწვეული გაციება სადღაც 10-20% მაინც მოდიოდა სეზონურად და ეს ვირუსები იწყებოდა დეკემბრიდან აპრილის ჩათვლით. მაგრამ სოფლიო ჯანდაცვის ყველაზე საყურადღებო, ყველაზე მნიშვნელოვანი და უფრო ტვირთი ეს არის ეგრეთ წოდებული ინფლუენსა, გრიპის ვირუსი. გრიპის ვირუსი, რომელიც იწყება ნოემბრის თვიდან მარტის თვემდე გრძელდება და მისი პიკი დეკემბერ-იანვრის თვეში არის. გრიპი ორმაგად საყურადღებო და ორმაგად მნიშვნელოვანი არის წლევანდელ სეზონზე, რამეთუ მისი კლინიკური სიმპტომატიკა COVID-ისას ძალიან გავს. თითქმის კლინიკურად შეუძლებელიც კი არის კლინიკურად დიფერენცირება. თუმცა ორივესთვის საერთო ნიშნების გარდა რაღაც გამოსხვავებელი ნიშნებიც შეინიშნება. უკვე გრიპი არ არჩევს ასაკს, ანუ ასაკობრივი ზღურბლი ასე რომ ვთქვათ არ აქვს და ნებისმიერი ასაკის ბავშვი შეიძლება დაემართოს. COVID-ს კიდე თითქოს ამბობენ, თითქოს უფრო უყვარს ბავშვები. არა, არ უყვარს პირიქით, არ უყვარს, ანუ არამხრივ არ უყვარს, იცით, არ ერჩის. ხო, მე ვფიქრე ინდოპს და უყვარს ხოდე. ანუ არ ერჩის ბავშვებს. თუმცა ბოლო დროინდელი სტატისტიკის მიხედვით მაინც რამოდენიმე შემთხვევა დადასტურდა. კი, ჩვენს ქვეყანაშიც და საზღვარგარეთაც, მაგრამ ბავშვებში ლეტალურ გამოსავალი თითქმის არ აღინიშნება და უფრო მსუბუქად და მარტივად იტანენ ბავშვებს. გარდა ამისა, ერთ-ერთი კიდე ძირითად განსხვავებული ნიშანი ის არის, რომ გრიპის შესახებ თითქმის ყველაფერი ვიცით. არსებობს მისი საწინააღმდეგო როგორც მედიკამენტები, ასევე ვაქცინაც COVID-ის შესახებ კი ჯერჯერობით ძალიან ბევრი რამე ბურუსით ნაცვლია. სწავლობთ ძალიან ბევრ ამას. კეთილი, იცით რა მიდაკითხოთ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ვირუსებზე და როდესაც საერთოდ მშობლები საუბრობენ ვირუსებზე, როგორც წესი მათთვის ნაკლებად საინტერესოა ვთქვათ რა ტიპის ვირუსთან აქვთ საქმე, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია მშობლებისთვის ვებრძოლოთ სიმპტომებს, რაც ყველაზე შემაწუხებელია, როდესაც ბავშვს უყურებ. ასეთი წამყვანი სიმპტომები
ცხელება, რომელიც ხშირად ძალიან რთულად ემორჩილება პირველ დღეებში დამწევ საშუალებებს სიცხეს და მეორე ეს არის ხველა, რომელიც ხანდახან არის ძალიან შემაწუხებელი. თუ შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, დღეს ოქროს სტანდარტად რა ითვლება ამ ორ ძალიან მძიმე და შემაწუხებელ სიმპტომთან ბრძოლის და რა არის საუკეთესო მეთოდი მათ სამკურნალოდ? დაგეთანხმებით ნამდვილად. ვირუსული ინფექციების ორი ძირითადი ნიშანი ნამდვილად არის ცხელებაც და ხველაც. ცხელება განსაკუთრებით მნიშვნელოვნად იქცა დღევანდელ ეპიდსიტუაციაში, რადგან ცხელების მართვა დღევანდელი ეპიდსიტუაციის მთავარი კუთხეა. ეპიდსიტუაციის ცოდნა ცხელების მართვას ჩვენ მეტნაკლებად გვეხმარება და მეტნაკლებად ხელს გვიშლის კიდევაც, იმიტომ რომ ზოგჯერ აი კოვიდის ფონზე შიში ცხელებისა შეიძლება გაგვეპაროს ისეთი სხვა ვირუსული ინფექციები, რომლებიც თქვა კორონასთან არაფერშვაში არ იყოს. მესმის მშობლის შიშიც ნამდვილად და ეს შიში ძირითადად ჩემ პრაქტიკიდან გამომდინარე მაინც ცხელება და კრონშხას უკავშირდება. თუმცა შემიძლია დავამშვიდე ეს მშობელი და ვუთხრა, რომ ცხელების კი არ უნდა ეშინოდეს პირიქით, თუ მის ბავშვს ცხელება აქვს, ესე იგი მისი იმუნური სისტემა საკმაოდ კარგია, საკმაოდ კარგად მუშაობს, რამე თუ ცხელება ეს არის ჩვენი ორგანიზმის ჯარისკაცი, ანუ თავდაცვა. ვირუსის შეჭრის შედეგად ჩვენი ორგანიზმში ეგრეთ წოდებული ჰიპოთალამუსი, თერმოსტატი, რომელსაც შემიძლია დავარქვა, გაძლიერებულად იწყებს მუშაობას, ანუ გადაერთვება ჰომეოსტაზი უფრო სხვა რეჟიმზე და გამომუშავდება ორგანიზმის დამცველი მექანიზმები, ეგრეთ წოდებული ანტისხეულების სახით, გააქტიურებულად იწყებს იმუნური სისტემა მუშაობას და მაქსიმალურად ცდილობს ორგანიზმი განეიტრალოს შემოჭრილი უცხო მიკრობი. ასე რომ მშობლებმა 37-ზე, 38-ზე და არც 38 ნახევრამდე სისხლის დამწევი საშუალებები ეცადონ, რომ არ გამოიყენონ. 38 ნახევარზე შეგვიძლია უკვე ანტიბიოტიკის გამო, ანუ 38 ნახევრამდე სისხლის დამწევი საშუალებების გამოყენება არ არის რეკომენდირებული. რაც შეეხება ხველაც, რა თქმა უნდა, ვირუსული ინფექციების ერთ-ერთი თანმხვედრი სიმპტომია, ხველაც ერთგვარი დაცვის მექანიზმია. მაგრამ თუ კი ხველა გრძელდება 3 კვირა და მეტი, ასეთ შემთხვევაში უკვე ალტერნატიულ დიაგნოზებზე უნდა ვიფიქროთ და თავიდანვე ხველის დამთრგუნველების მიცემა კატეგორიულად არ შეიძლება, რადგან ევაკუაციის ნახველის ევაკუაციის გაძნელებას უშლის ხელს და პირიქით ასეთ შემთხვევაში შეიძლება დაგროვდეს ეს ნახველი და ინფიცირების წყაროთაც კი იქცეს. თუ შეიძლება ჩაგეკითხები, ჩვენ აი თქვენ ძანეთ, რომ არ შეიძლებაო ხველის დამთრგუნველი საშუალებების, მაშინ უბრალოდ მიჩნდება სტილოკურიკა, რატომ ჩნდება ისინი ფარმაცევტულ ბაზარზე და თქვა რატო გვთავაზობენ კომპანიები მაგალითად ერთგვარ სიროფებს, რომლებსაც მითითებული აქვთ, რომ მათი მიიღება თქვა იგივე ორი წლის ასაკიდან შეიძლება და ისინი თრგუნავს ხოლმე ამისთვის არის შექმნილი. ხველა თუ შემაწუხებელია, იმდენად შემაწუხებელი, რომ ბავშვის აქტიურობას უშლის ხელს, ასეთ შემთხვევაში შეგვიძლია მისი გამოყენება, მაგრამ აუცილებლად ეს პრეპარატი უნდა იყოს დანიშნული ექიმის მიერ და არა მშობლის მიერ შერჩეული. იცით რა მინდა კითხოთ, აი ამ ორ მძლავრ სიმპტომზე, როდესაც ვსაუბრობთ ორ ყველაზე ისეთ გამოკვეთილ სიმპტომზე, მთავარი კითხვა რაც ჩნდება და რასაც ძალიან ხშირად კითხულობენ მშობლები, რატომ არ ემორჩილება ეს ორი სიმპტომი მედიკამენტს? აი მაგალითად ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ხველის დროს ჩვენ ძალიან ხშირად პირველი რასაც ვაკეთებთ ექიმის დანიშნულებით მიმართავთ სხვადასხვა ტიპის ინჰალაციებს, ხო ეს იქნება მედიკამენტები, თუ ეს იქნება უბრალოდ ფიზიოლოგიური ხსნარი და მეორე მხრივ ის რასაც ვაკეთებთ ცხელების დროს ვიყენებ ციცხის დამწევ ორი წამყვანი ჯგუფის საშუალებას, რომელსაც ცხადია მე არ ვასახელებ როგორც მედიკამენტს. აი თუ ციცხი არ ჩამოდის ქვევით და ჩვენ არ გვაქვს უფლება გარკვეული საათების გავლამდე ისინი ისევ გამოვიყენოთ, თუ ხველა ნუ არა და არ ემორჩილება ამ ვთქვათ ინჰალაციებსა თუ მედიკამენტებს, რაზე მიუთითებს ეს? მიუთითებს თუ არა იმაზე, რომ ვთქვათ ამ შემთხვევაში მწვავედ მიმდინარე ვირუსული ინფექცია და რაღაც სხვა არის კიდევ საჭირო? კი ბატონო, მოგახსენებთ, გაიდლაინში პირდაპირ არის გაწერილი, თუ კი ტემპერატურა აქვს 3-მდე ასაკის ბავშვს და ეს ტემპერატურის ციფრი 38-ია, უკვე
ბავშვსახლში აღარტობთ. თუ კი 3-დან 6 თვემდე ასაკის არის ბავშვი და მისი ტემპერატურის ციფრი 39 გრადუსი, ასეთ შემთხვევაში ესეც უკვე რისკის ჯგუფია და უკვე მასაც სახლში აღარტოებთ. გარდა ამისა არსებობს კიდე ცხელებასთან ერთად არსებული გაუწყლოების სიმპტომები, რომელსაც აუცილებლად აფასებს ექიმი და ასეთ შემთხვევაში განიხილება მისი სტაციონარში გადაყვანა. ანუ თუ კი ტემპერატურა არ ექვემდებარება ატიპირეტილ საშუალებებს და სწორად ახსენეთ თქვენ ეს არის ორი ჯგუფის პრეპარატი, პარაცეტამოლი და იბუპროფენი და მინდა კიდე ხაზგასმით ვთქვა, რომ ორივე პრეპარატის ერთად მიღება, რასაც ხშირად აკეთებენ მშობლები, კატეგორიულად არ შეიძლება მათი გვერდითი ეფექტების გამო. ნამდვილად თუ კი არ ექვემდებარება ანტიპირეტიკულ საშუალებებს და ყველაც ხანგრძლივდება, ასეთ შემთხვევაში უკვე უნდა ვიფიქროთ თანდართულ ბაქტერიულ ინფექციაზე და უფრო ალტერნატიულ სხვა დიაგნოზებზე. მაგრამ ეს უნდა მოხდეს აუცილებლად ექიმის მიერ, უნდა შეფასდეს ექიმის მიერ. კარგით, ის რაც ყველაზე მეტად გვჭირდება ჩვენ ვირუსულ ინფექციებთან ბრძოლაში, ეს არის მყარი იმუნიტეტი, ხომ? და ასევე ჩვენ ძალიან ხშირად ვხვდებით სატელევიზიო ეთერებით, რადიო ეთერებით, იგივე სოციალურ ქსელებით სხვადასხვა ტიპის მედიკამენტების რეკლამას, რომელიც მიმართულია იმუნიტეტის ასამაღლებლად. ეს არის სიროფები, ეს არის ტაბლეტირებული ფორმა და სხვადასხვა, რომელიც ინიშნება ძალიან ადრეული ასაკიდან და როგორც გვეუბნებიან რეკლამის შემქმნელები, ისინი არის ძალიან ეფექტური. რა ზღესხა თქვენ იმუნიტეტის ასამაღლებელ საშუალებებზე და თუ თქვა თქვენ გვეტყვით, რომ ისინი რაღაც ეტაპზე მუშაობს დადებითად და ალბათ ეს ყველაფერი გამყარებული უნდა იყოს სტატისტიკით, მაშინ რა დროს, რა შემთხვევაში, ვისთვის არის ისინი განკუთვნილი და რა დროს ინიშნება? არა მარტო რეკლამები, ჩვენთან მოგმართავენ მშობლებიც და აი ჩემ შულს ძალიან სუსტი იმუნური სისტემა აქვს, ძალიან ხშირია ესეთი მშობელი. ჩვენ ვეკითხებით, აბა მითხარით თქვენი შვილი რამდენჯერ ავადობს წელიწადში? დაახლოებით 4-ჯერ, 5-ჯერ გვეუბნება თქვენ შვილს, ნამდვილად არ აქვს უსტი იმუნური სისტემა. ჩვენი პასუხი ესეთია: თუ კი ბავშვი წელიწადში ეხლანდელი ახალი გაიდლაინების მიხედვით 8-ჯერ და 9-ჯერ ავად ხდება და ეს ავადობა გრძელდება, გაცება იქნება ეს თუ სხვა ვირუსული ინფექცია გრძელდება სადღაც 7-დან 14 დღემდე, გაცებათა შორის პერიოდში ის ჯამრთელია, კარგად იკვებება, მისი გლობალური განვითარება აბსოლუტურად ასაკის შესაბამისია, მისი კლინიკური მდგომარეობა და ლაბორატორიული მაჩვენებლები ნორმაშია, ეს ითვლება, რომ მისი იმუნური სისტემა აბსოლუტურად ნორმალურია და მას დამატებით არაფერი არ ჭირდება, გარდა ცხოვრების ჯანსაღი წესია. ცხოვრების ჯანსაღი წესი კიდე, მე მგონი, აქსიომასავით უკვე ჩვენ ყველამ ვიცით, ეს არის კარგი ძილი. ძილის ხანგრძლივობაც ასაკის მიხედვით აუცილებლად უნდა გამოხილოთ ამაზე ყურადღება, სწორი ბალანსირებული კვება, სუფთა ჰაერი, ფიზიკური აქტივობა და ასე შემდეგ, რასაც დღევანდელი ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე ცოტა ალბათ გაგვიჭირდება, თუმცა უნდა ვეცადოთ, რომ ბავშვებს მაქსიმალურად შევგნათ. გარდა ამისა, არ შემიძლია არ თქვა და არ ვახსენო ძუძუთი კვების აუცილებლობა. ძუძუთი კვება იცავს ბავშვს, ეს არის, როგორ გითხრათ, იმუნიზაცია, ანუ ხსენი, ეგრეთ პირველი იმუნიზაცია, ასე რომ ვთქვათ. ძუძუთი 6 თვე, ძუძუთი კვებაზე ყოფნა ბავშვი 6 თვემდე დაცული არის აი ამ ვირუსებისაგან. ანუ დედის რძიდან მას გადადის მზა ანტიგენები, ანუ მზა თავდაცვის მექანიზმები და ამიტომ ძუძუთი კვების აქტიური პროპაგანდა განსხვავებით აი ამ იმუნური სისტემის მასტერბული საშუალებებისა, მე მაგათად აი უფრო მეტ აქცენტს გავაკეთებდი კიდევ და კიდევ ძუძუთი კვებაზე და ნუ მიწყენ თქვენს ეთერს გამოვიყენებ. დღეს არის ძუძუთი კვები ხელშეწყობის დღე და არ შემიძლია უბრალოდ რა ვთქვა, ქეთინე მსაძის იუბილე 57 წლის პედიატრიული. არა, მინდა ვთქვა, უბრალოდ ვერ წავედი, 6 საათზე იყო რედისონში შეხვედრა და ვერ წავედი და თუ არ მიწყენთ მას აი ამ თქვენი ეთერით, გადაუხდი მადლობას, მიულოცავ მას ამ დღეს, მადლობას პირადად ვეტყვი მას, მადლობა გაწეული სამსახურისთვის, თითოული მისი სიტყვისთვის, თითოული მისი ხელშეწყობისთვის, მინდა მას ჯანმრთელობა უსურვო მის ოჯახთან ერთად და მან თავისი სიტყვა პედიატრიაში ნამდვილად თქვა. კი, მის ისტორიაში არის უამრავი გადარჩენილი პაციენტი და ეს წიგნი, რომელიც მან მშობლებს დაგვიტოვა, ეს არის ნამდვილად ძალიან დიდი სახელმძღვანელო, რომელიც ფეხდაფეხ გვასწავლის, როგორია ნამდვილად ჯანსაღი ცხოვრების სტილი. განსხვავებით თქვა, ძალიან ბევრი მისი კოლეგისგან ის უკომპრომისოა, ყოველთვის პირდაპირ აკეთებს განცხადებებს, ხანდახან ძალიან მწავეთ, მაგრამ ყველა მისი განცხადება და შენიშვნა არის ძალიან საინტერესო და მიმართულია იმისკენ, რომ ბავშვ
ბავშვები გაიზარდონ ჯანსაღად და ამისთვის ის არასოდეს არ მურიდები არაფრის თქმას, არც პირდაპირ ეთერში, არც მის გარეთ, რისთვისაც ასევე მას მადლობა, მეც გიერთდებით ამ ნაწილში ნამდვილად. იცით რა მინდა შორნა კითხოთ, ჩვენ პირველი რასაც გვეუბნებიან ხოლმე, ვთქვათ პედიატრები, როდესაც ბავშვი ავადობს, არის ის, რომ მან უნდა მიიღოს დიდი რაოდენობით სითხე. და მაშინაც კი თუ ის უარს ამბობს კვებაზე, იმიტომ რომ ნუ ავად არის და სუსტად არის, სითხე არის მთავარიდან განსაზღვრული. მოდით აი ამ კითხვას დაგისვავთ, რა რაოდენობით მაინც უნდა მიიღოს ეს სითხე, რომ არც ბევრი იყოს და არც ცოტა და ყველა სითხე სითხეა თუ არა? ანუ რა ხანის ავადობს, ყველაფერი მოსულა, აბჭრალებში ვიტყვი რომ დალიოს. დიახ, კი ბატონო, გეთანხმებით. ნამდვილად პირველი და მთავარი მკურნალობის ერთ-ერთი პირველი სითხეებით დატვირთვა, პირველი რეცეპტს დაწერას როცა ვწყოთ, სითხეებით დატვირთვა. რამდენი უნდა მი სითხე. ჩვეულებრივად სუნთქვის დროს ადამიანი თურმე სადღაც დაახლოებით 6 ჭიქა სითხეს კარგავს. წარმოიდგინეთ, როდესაც მას აქვს ცხელება, ის გაძლიერებულად სუნთქავს, ამიტომაც როდესაც აქვს ქოშინა, პლუს ამასთან ერთვის უფლიანობაც, ესე იგი მას ჭირდება 2-ჯერ და 3-ჯერ სითხის რაოდენობის მიღება. 1 კილოგრამ წონაზე დაახლოებით 10-15 მილილიტრი, ეს ნორმა არის ბავშვმა რომ იყოს, ხოლო მოზარდმა 1 კილოგრამ წონაზე 30-40 მილილიტრი. მაგრამ თუ ტემპერატურა 37-ზე მეტია, ანუ ცხელების დროს და პლუს მას გაძლიერებული უფლიანობა ახლავს, თან ყოველ 1 გრადუსზე დამატებით მას ემატება 10% მიღებული ნორმალური სითხის რაოდენობის. და უნდა გითხოთ, ჩორნა, რა დატვირთვა შეიძლება ჰქონდეს ავადობის პრევენციაში და ერთის მხრივ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ გეგმიურ ვაქცინებზე, მინდა გითხოთ, რატომ არის მათი დროული ჩატარება ასეთი მნიშვნელოვანი? მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, შეკითხებით გრიპის ვაქცინაზე, რომელიც რაღაც დოზით მე მგონი შემოვიდა უკვე ქვეყანაში, იმიტომ რომ როდესაც გარკვეული კლინიკების ის შემხვდა ინფორმაცია, რომ თქვა გარკვეული კლინიკებში უკვე ხელმისაწვდომია, თუმცა ზუსტი ინფორმაცია ამაზე არ მაქვს სამწუხაროდ. ანუ იმუნიზაცია ჩვენ თავი კითხვა ამაზე. კი ბატონო, ვირუსული ინფექციების ძირითადი თავდაცვი ვირუსული ინფექციებზე პრევენციისთვის ეს არის იმუნიზაცია, ლომის წილი ორგანიზმის დაცვაში მიუძღვის იმუნიზაციას. დროულად ჩატარებული იმუნიზაცია, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია. ვეცადოთ, რომ არ გადავდოთ აცრები, რატომ? იმიტომ რომ ჩვენი იმუნიზაციის კალენდარი ისე არის შექმნილი, რომ ის სრულყოფილად უზრუნველყოფს იმ 12 დაავადებისაგან დაცვას, რომელსაც უზრუნველყოფს უბრალოდ ის ვაქცინები, რომელიც ეროვნული კალენდრის მიხედვით არის გაწერილი და მოწოდებული. მაგრამ თუ რაღაცა ხელშემშრომელი პირობების გამო, ან და თქვა მშობლის, ან და რაღაც მოუცლებლობის გამო, რასაც ნუ კატეგორიულად არ ვეთანხმები, შეიძლება გადაიდეს ვაქცინის ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. ანუ ის რომ თქვათ აი გამოვტოვოთ, გადავდოთ, ან საერთოდ არ გავიკეთოთ, არა, ჯობია რომ გავიკეთოთ. ანუ მაგრამ ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ იმ პერიოდში, როცა ჩვენ დავაგვიანეთ, აი ეს დაგვიანებული პერიოდი ბავშვი ფაქტურად იყოს დაუცველი იმ 12 ძირითადი ინფექციისაგან, რომლის საწინააღმდეგო ვაქცინაცია ჩვენთან კეთდება. რა თქმა უნდა, გრიპის ვაქცინაცია ძალიან კარგი ვაქცინაცია და გრიპის ვაქცინამ საკმაოდ შეამცირა გრიპით ავადობა ბოლო 4-5 წლის განმავლობაში. და მითუმეტეს წლევანდელების სიტუაციიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, უნდა ავიცრათ კიდე ორმაგად და სამაგად უნდა ავიცრათ, რომ აი გრიპისგან მაინც ვიყოთ დაცული და თქვათ, რადგან კორონა საწინააღმდეგო ვაქცინაცია არ არსებობს და არ არსებობს მისი სამკურნალო, თქვათ, რაღაც კონკრეტული მედიკამენტებით და ვაქცინა, გრიპისგან მაინც ვიყოთ დაცული. რა თქმა უნდა, ვაქცინაციას ლომის წილი მიუძღვის ინფექციური დაავადებებისაგან თავდაცვაში და პრევენციის თვალსაზრისით ვაქცინაცია ყველაზე შეუცვლელი და ყველაზე კარგი საშუალებაა. თუმცა კამპანია, თქვათ, ვაქცინის საწინააღმდეგო მაინც აქტიურია ჩვენს ქვეყანაში და ამას ალბათ დიდი ხანი ვერ მოვერევით. ეს ეხება ყველა ტიპის ვაქცინას, რაც გეგმიურ კალენდარში შედის აცრების და მათ შორის განსაკუთრებული დარტყმა მოდის წლის სასახში გასაკეთებელ ვაქცინაზე, წითელი ყბაყურა, რომლის გარშემოც პრინციპში მსოფლიო ძალიან დიდი დანაშაული ჩაიდინა. მაგრამ იცით რა მინდა გითხოთ, რეალურად რა არის ვაქცინის უკუჩვენება? და უშოთ ის ტემპერატურული რეაქცია, რომლისაც გვეშინია, უხასიათობა თუ კიდევ რა სხვა? ანუ ზუსტად გვინდა გითხოთ იმ სიმპტომებზე, იმ უკუჩვენებებზე, რომელიც ნამდვილად არის ვაქცინის ბრალი და თქვათ, ჩვენ არ ვუმატებთ მითებიდან გამომდინარე რაღაც ახალს. ბატონო, ანტივაქცინური კომპანია ინგრიდან დაიწყო, როდესაც პირველად ჯენერმა ის ვაქცინა შექმნა. ანუ რა დღიდანაც ვაქცინა არსებობს, ზუსტად იმ დღიდან არსებობს ვაქცინის მიმართ შიში და ანტივაქცინური კომპანია ზუსტად იმ დღიდან არსებობს. მინდა გითხრათ, რომ სოციალურ
ქსელებში ჩვენც აი ექიმებსაც გვეწინააღმდეგებიან, რომ ჩვენ ვინც აქ ვაქცინაციას თქვათ ხარს უჭერთ და თქვათ პაციენტებს რეკომენდაციას უწერთ ვაქცინაციას, იმათაც კი როგორ გითხრათ ერთგვარი კასტა არსებობს ადამიანებს, რომლებიც ესეთ ექიმებს თურმე არ გვენდობიან. ეხა მითებზე აღარ ვილაპარაკებ, რა თქმა უნდა, რაც შეეხება აი აუტიზმთან დაკავშირებულ MMR-ის ვაქცინასთან დაკავშირებით, ეგ უკვე თითქმის დაიმიწყა საზოგადოებმა, როგორც თუმცა მაინც ეს მოარული ჭორია და ეს უკავშირდებოდა ერთ-ერთ ჟურნალში გამოქვეყნებულ სტატიას. ლანცეტში საკმაოდ გავლენიან, დიახ. კი, 1990 წელი იყო, თუ არ ვცდები, გამოქვეყნებულ სტატიას, რომ თითქოს MMR-ის ვაქცინაცია იწვევს, რაც არანაირად არ დადასტურდა, ამოღებული იქნა, გაწეული იქნა საერთოდ დისკვალიფიკაცია დღემდე აქვს იმ ექიმს, იმ ბრიტანელებს დღემდე აქვს დისკვალიფიკაცია და მასში მონაწილე 13 ექიმი თუ არ ვცდები, 10 ათმა უარი განაცხადა და ეგ ერთგვარი, როგორ გითხრათ, აი ცუდად დაფინანსებული, ცუდად დაფინანსებული კამპანია იყო. ასე რომ ეს მითი დიდი ხანია უკვე გაქარწლებულია და შეგვიძლია უკვე დავივიწყოთ კიდევაც, რომ MMR-ის ვაქცინა ნამდვილად აუტიზმს ნამდვილად არიწვევს. იცით რა მითია? რაც შეეხება უკუჩვენებებს, უკუჩვენებები თითქმის პრაქტიკულად არ აქვს, გარდა განსაკუთრებული შემთხვევებისა. აი ცოცხალი ვაქცინები მაგალითად არ შეიძლება გაკეთდეს იმ ბავშვებში, რომლებიც კორტიკოსტეროიდებზე იმყოფებიან, ან და ტუბერკულოზის აქტიური ფორმის დროს და აი კაცრად განსაზღვრული უკუჩვენებები თითოეულ ვაქცინას ნამდვილად აქვს, მაგრამ ეს ძალიან მცირე ეს ჩამონათვალი, თუმცა ძალიან დიდია ცრუ უკუჩვენებები, რომლებიც საზოგადოებამ თვითონ შეხნა და მშობლებმა შეხნა. ანუ უბრალო გაცივება, სუფევრული ტემპერატურა, ცხვირიდან გამონადენი ბავშვის ჭირვებულობა, ეს ნამდვილად აცრეს უკუჩვენებად არ ჩაითვლა. მწვავე დაავადება მაღალი ცხელებით, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში გადავადება და არა უცრელობა. დიახ. იცით რა მიდაკითხოთ, როცა ჩვენ საუბრობთ ვირუსულ ინფექციებზე და როცა საუბრობთ თქვათ მათ გართულებებზე, ცხადია, ერთ-ერთი რაც გვაინტერესებს ძალიან, ეს არის როდის ვმართავთ ჩვენ ამ ყველაფერს ბინის პირობებზე და როდის შეიძლება ვიფიქროთ ბავშვის გადაყვანაზე, თქვათ სტაციონარში, იგივე სასწრაფო დახმარების გამოძახებაზე ან თქვათ ER-ში, ეგრეთ წოდებულ emergency-ში მათ გადაყვანაზე. კი ბატონო. არსებობს ეგრეთ წოდებული საშიშროების ნიშნები. ანუ ეს საშიშროების ნიშნები თითქმის ყველა მშობელმა იცით და ვიზიტზე მოსულ პაციენტს ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით და ვატანთ ჩამოწერილი ფორმითაც და ისედაც დაწვრილებით უხსნით. თუ ბავშვი, როგორც წეღანაც თქვი, ცხელების მართვის დროს ბავშვი 3 თვემდე ასაკისაა და მისი ტემპერატურა 38-ზე მეტია, უნდა გადავიყვანოთ. თუ ბავშვი ასაკი 3-დან 6 თვემდეა და მისი ტემპერატურა 39-ია, უნდა გადავიყვანოთ. თუ გაუწყლობის ნიშნები თანახლავს ცხელებას, აუცილებლად ასეთ ბავშვს სახლში არ დავტოვებთ. თუ შეუპოვარი ღებინება არის, ნებისმიერი საკვების ან ნებისმიერი სითხის მიღების დროს, აუცილებლად ბავშვი გადაყვანს სტაციონარში, სახლში არ დავტოვებთ. გარდა ამისა, თუ კრუნჩხვაც არის, ასეთ შემთხვევაშიც ბავშვს სახლში არ ტოვებთ. თუ ცხელებასთან ახლავს ლეთარგიული მდგომარეობა, მოდუნება, უჩვეულო ძილიანობა, ასეთ შემთხვევაშიც ესეც ერთ-ერთი საგანგაშო ნიშანია. გარდა ამისა, თუ კისრის კუნთების რიგიდობა ცხელებასთან ერთად, რაღაც უჩვეულო გამონაყარი და პლუს თუ კი ჩვენ ვაფასებთ, რომ ცხელება დაუმორჩილებელი ცხელება და თვლით რომ ბავშვის მდგომარეობა ჩვენი გაგებით დამძიმდა, ასეთ შემთხვევაშიც ბავშვს სახლში არ ტოვებთ. შორნაი, ჩვენ ნაწილობრივ ვისაუბრეთ ამ თემაზე, თქვათ იგივე ხველის დროს მისაღებ საშუალებებზე და მათ შორის სიცხის დამწევ საშუალებებზე და ასე შემდეგ. როგორია მათი მიღების წესი? აი მაგალითად ჩვენ ხვდებით შემთხვევებს, როდესაც ხველის დროს გამოიყენება ჰორმონალური პრეპარატები, ხო? ჩვენ ხვდებით შემთხვევებს, როდესაც ხველის დროს გამოიყენება ამოსახველებელი საშუალებები. იგივე თქვენ საუბარი გქონდათ მათ დამთრგუნვალ საშუალებებზე. როდის და რა დროს ინიშნება თითოეული მათგანი? კი ბატონო, ყველა კონკრეტული შემთხვევა აუცილებლად ექიმის გადასაწყვეტია. ჯერ უნდა შეაფასოს, ზოგჯერ დედას გონია, რომ მის ბავშვს აქვს მშრალი ხველა. ამ დროს აღმოჩნდება, რომ სულაც არ არის ხველა მშრალი და არის პროდუქციული, ან პირიქითაც არის. ამიტომ აუცილებლად ტელეფონით ხველის შეფასება შეუძლებელია. ჯობია პაციენტ ბავშვი წავიყვანოთ ექიმთან და ექიმმა შეაფასოს ბავშვი და შესაბამისად დაინიშნოს თითოეული ეს პრეპარატი, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. თუ
ყველა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შემაწუხებელი დამთრგუნველია პაციენტს, ხელს უშლის მას აქტიობაში და ექიმი გადაწყვეტავს, რომ უნდა დაინიშნოს ყველის დამთრგუნველი კი ბატონო. თუ ძნელად გამოსაყოფი სეკრეტი, ანუ პროდუქციულია ყველა და ბავშვს უჭირს ამოყოფა, გამოყოფა ასეთ შემთხვევაში ამოსახველებელი საშუალებები შეიძლება დაინიშნოს. რაც შეეხება ჰორმონალურ პრეპარატებს, ანტიჰისტამინურ პრეპარატებს და ასე შემდეგ, ეს უკვე ცალკე თემა, თუ ალერგიული ფონია, თუ სპაზმური ხვლა და ასე შემდეგ, ასე ანუ თითოეული შემთხვევა ინდივიდუალურად, ინდივიდუალური და ექიმის გადასაწყვეტია თითოეული პრეპარატის დანიშნვა. კეთილი, შენ ანტივირუსულ პრეპარატებზე მინდა კითხოთ, ერთის მხრივ მედიკამენტებზე, მეორეს მხრივ ექნება ეს აბები, მალამოები, ვთქვათ საცხები, რომელსაც ცხვირის მიდამოებში გამოვიყენებთ და ასე შემდეგ. რას ფიქრობთ მათ ეფექტურობაზე, რამდენად გაუწევთ ვთქვათ მათ გამოყენებას, რეკომენდაციას? მტკიცებულებები კონკრეტულად ესეთი ანტივირუსული პრეპარატების მიმართ ნამდვილად, თუმცა მინდა გითხრათ, რომ იგივე აი ბებოს რეცეპტები ვთქვათ, აი ნიორი, თაფლი, ვთქვათ რაღაც მცენარეები და ასე შემდეგ, მათზე დამზადებული პრეპარატები და ასე შემდეგ, მათზე საწინააღმდეგო პრინციპში არაფერი არ მაქვს, თუ კი, მაგრამ მტკიცებულებები და ახლა გაიდლაინის დონეზე მოწოდებული რეკომენდაციები ნამდვილადაა, თუმცა სპეციფიკური ანტივირუსული პრეპარატები ისეთი როგორც ოსელტამივირია და გრიპის სამკურნალოდ გამოიყენება, რა თქმა უნდა, ძალიან კიდე გარდა ამის არის კიდე სხვა ჯგუფის ანტივირუსული პრეპარატები, რომლებიც კონკრეტულად სხვადასხვა ვირუსების, მაგალითად ისეთი როგორც გერპეს ვირუსია, მიდის მუშაობა ძალიან სერიოზული, აი თვითონ კორონავირუსის გამომწვევ ვირუსის ანტივირუსულ პრეპარატებზე. ასე რომ ანტივირუსული პრეპარატები, აი როგორ გითხრათ, სპეციფიკური ანტივირუსული პრეპარატები, კი ბატონო, მათ რეკომენდაციას ნამდვილად გაუწევ, როდესაც ეს ღორის გრიპს ეხება და ტამიფლუს და ასე შემდეგ, თუმცა მასაც თავისი ჩვენებები აქვს, მკაცრად განსაზღვრული ჩვენებები აქვს და რაც შეეხება აი ეგრეთ წოდებულ იმუნოსტიმულატორებს, თუ რასაც აი ხახვი, ნიორი, თაფლი და ასე შემდეგ, მცენარეულ საშუალებები და ანტივირუსები, ამასაც კიდე რა თქმა უნდა, როგორ გითხრათ, აი ექიმის გადასაწყვეტია ესეც. კარგით, რომ შევაჯამოთ, ჩორენა, იცით რა მინდა კითხოთ, საერთოდ რა ითვლება ვირუსულ ინფექციებთან ბრძოლის ყველაზე ეფექტურ საშუალებად? ამას გეკითხებით არა მარტო ვთქვათ პროტოკოლიდან და გაიდლაინიდან გამომდინარე, ამეთ კიდევ თქვენი გამოცდილებიდან, აი რას ფიქრობთ ბავშვებთან ამდენწლიანი, ვთქვათ ამდენხნიანი ეფექტური მუშაობის შემდეგ, რა დასკვნამდე შეიძლება მიხვიდეთ, რა არის აქ ყველაზე ეფექტური, რომ ვირუსებს ვებრძოლოთ, შევამციროთ ავადობა ბავშვების და ასე შემდეგ? კი ბატონო, ძალიან მარტივი თითქოს და სასაცილო რეკომენდაციები, რომლებიც მართლა ზოგიერთ სასაცილოთაც არ ყოფს. იგივე ხელების დაბანა, იგივე დისტანცია, სუფთა ჰაერზე სეირნობა, ჯანსაღი კვება, ცხოვრების ჯანსაღი წესი, ყველა ეს რეკომენდაცია ნამდვილად იცავს ბავშვს. მერწმუნეთ, ნამდვილად, როგორც გაცივებისაგან, ასევე გრიპისაგან, ასევე კორონავირუსისაგანაც კი. ანუ ეს რეკომენდაციები, რომლებსაც ყოველდღე ტელევიზიით მუდმივად ვისმენ, სოციალურ ქსელებში ყოველდღე მუდმივად წერენ და ასე შემდეგ, პირადი გამოცდილებიდანაც რა თქმა უნდა იგივეს გავიმეორები და იგივეს ვიტყოდი. ანუ ხელების ხშირი დაბანა, იგივე ნიღბის ტარება, მაქსიმალურად სოციალური დისტანციის დაცვა და ცხოვრების ჯანსაღი წესი, ეს ის ძირითადი აქსიომებია, რომლებიც ნამდვილად დაგვიცავს ჩვენ ვირუსული ინფექციებისაგან. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ამ საინტერესო ინტერვიუსთვის, წარმატება გისურვოთ თქვენ საქმიანობაში და შევახსენო მსმენელს, რომ ჩვენ ხვალ გვექნება შესაძლებლობა გადაცემა უკვე მოვისმინოთ ერთის მხრივ, თუ ახლა პირდაპირ ეთერში ვერ მოვისმინეთ, წავიკითხოთ ის, იმიტომ რომ ბეჟტური ფორმითაც წარმოგიდგენთ ჩვენი ვებგვერდი ფორტუნაჯი და ასევე გვექნება საშუალება ვიხილოთ ეს გადაცემა, ანუ ყველა ინფორმაციაში, რა ფორმატშიც თქვენთვის უფრო კომფორტული იქნება, მიიღოთ ჯანმრთელობის შესახებ აუცილებელი ინფორმაცია. იეშვილის კლინიკის ექიმი, პედიატრი, ასევე GPI ჰოლდინგ ის პირადი ექიმი თოდუას კლინიკაში, შორენა ქართველიშვილი იყო ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. მე გემშთობებით საუკეთესო სურვილებით მომავალ 4 შაბათამდე ნახვამდის.